თავარი თემები, საინტერესო სტუმრები და რადიო მსმენელთა მოსაზრებები გადაცემაში „ტროული დიალოგი“ ეკა სეხნიაშვილთან ერთად. Გამარჯობა, პირდაპირ ეთერშია Georgian Times-ი, თქვენ უსმენთ და უყურებთ გადაცემას „დროული დიალოგი“ ეკა სეხნიაშვილთან ერთად, უსმენთ FM 92.3-ზე და უყურებთ ტელეკომპანია Georgian Times-ის პირდაპირ ეთერში მულტიმედია პლატფორმაზე Georgian Times-ი. Რა არის დღევანდელი გადაცემის თემა? ოპოზიციის მორიგი ბრალდებები მართველ გუნდს ახდენს თუ არა ქართული ოცნება დასავლელ პარტნიორებზე თავდასხმას, არის თუ არა პოლიტიკური ანგარიშწორება სუსის ყოფილი მაღალჩინოსნის დაკავება, როგორ აფასებს არასამთავრობო სექტორი სოსო გოგაშვილის დაპატიმრებას, როგორ უნდა დასრულდეს საქართველოში პოლარიზება. Რას ფიქრობენ სამოქალაქო სექტორის წარმომადგენლები ქვეყანაში შექმნილი პოლიტიკური ვითარებისა და პოლარიზაციის შესახებ? დეოლიგარქიზაცია, დებიძინიზაცია და დეპოლარიზება მნიშვნელოვანი გამოწვევები საქართველოს სახელმწიფოსა და პოლიტიკური სპექტრისათვის. დღევანდელი გადაცემის თემები და გადაცემის სტუმრები: არასამთავრობო ორგანიზაცია არაჩადებას ერთ-ერთი დამფუძნებელი და სულისჩამდგმელი დავით ხარშილაძე და უფლებადამცველი გრიგოლ გაგნიძე ჩვენთან სტუდიაში. დიდი მადლობა, რომ მოგწანდით. ბატონებო. მადლობთ მოწვევისთვის. დავიწყოთ საუბარი, ბატონ დავით, თქვენგან დავიწყებ იქიდან გამომდინარე, რომ თქვენ ბრძანდებოდით ის ადამიანი, რომელიც თავის დაკავებას პირდაპირ უკავშირდებდი, თქვენ და დედა თქვენი, ქაბდონი ელისოკილაძე ჟურნალისტი, სოსო გოგაშვილს სუსი დამართულ პროცესად მიგაჩნდათ თავის დროზე. დღეს აიც ესეთი როლები შეიცვალა. დიახ, საოცარი ფაქტი მოხდა და ანუ არაფერი არ არაფერი არ უნდა გამორიცხო ადამიანმა ალბათ ცხოვრებაში სუსის ყოფილი გავლენიანი მაღალჩინოსანი. დღეს ხელისუფლებამ პირადი ინფორმაციის შემცველი ინფორმაციისა და საბუთების დოკუმენტაციის გასაჯაროებისათვის დააპატიმრა. ხა იქ მთელი რიგი ბრალია, რამოდენიმე მუხლიცუს მაგაკეთა. რამოდენიმე დაემატება ალბათ დარწმუნებული ვარ. მოდი დავიწყოთ ჯერ თქვენთან შეფასებითი ნაწილი, შემდეგ გადავიდეთ უკვე პოლიტიკურ თემებზე. რა ჩანაწერები შეიძლება ქონოდა ბიძინა ივანიშვილზე და ხომ არ არის ის პოლიტიკური პატიმარი, იმიტომ რომ ოპოზიციის დიდმა ნაწილმა ის გამოაცხადა პოლიტიკურ პატიმრად? მოგესალმებით ეკა, უღრმესი მადლობა მოწვევისათვის. კეთილი იყოს ჩემი ფეხი პირველად ავარ თქვენ სტუდიაში. მოდით, ესე ვთქვათ, პირდაპირ საქმეზე გადავალ. ძალიან ოდიოზური ფიგურა, რომელმაც ქართული სპეცსამსახურები მიიყვანა ლამის კრახამდე, ასეთი პიროვნება იქნა დაკავებული, სავსებით სამართლიანად, მაგრამ არასაკმარისი ბრალებით ჩემი აზრით. ამ კაცს უკავშირდება რამოდენიმე ოპერაციის ჩაგდება პირდაპირ, ესე ვთქვათ, უკავშირდება ასევე ოკუპანტებთან საკმაოდ მათთვის ნაყოფიერი თანამშრომლობა, ცალკეული ადამიანებისთვის საერთოდ ცხოვრების დანგრევა. ჩემზე ყველაზე ნაკლებს ვისაუბრებ დღეს, აქ არის თემირლანის ამბავი, აქ არის მამა გიორგი მამალაძის ამბავი და ძალიან ბევრი საქმე, რომელიც მიიჩქმალა და არ გამოიძიეს, რაც გამოსაძიებელი იყო. ვინ არის ეს პიროვნება? ეს პიროვნება არის საკმაოდ სტაჟიანი აგენტი, პირდაპირ მინდა ვთქვა, სანამ ხელმძღვანელი თანამდებობაზე იქნებოდა. ის გადაიბირა თავის დროზე თავის უბანში მაღაზიიდან კუდის მაღალჩინოსანმა ერთ-ერთმა გოგიტა პაპაშვილმა, რომელმაც შეაგზავნა ეგრეთ წოდებული ყინწვისის ბიჭების ჯგუფში. მოგეხსენებათ მედა თქვენ გვიმუშავია. ვიცი ვასაბუთებთ ამას. მე მესმის, რომ არიან ოპერატიული თანამშრომლები, რომლებიც და ვერ დამისაბუთებია, მაგრამ საქმეში თუ არის ნახსენები, მაშინ მეც დაგიხმებით, მაგრამ ეხლა ესე ზუზუგადად აი ხა ნახსენები არის რამოდენიმე დაზარალებული პირდაპირ ამბობს ამას, რომ ის აქტიურად მუშაობდა იქ და ინფორმაცია გამოქონდა და დააჭერინა ის ბიჭები. ამის შემდეგ ხდება ხელისუფლების ცვლილება და როგორც არ უნდა მიიწეროს ეს საკითხი, ასე ვთქვათ, ქართულმა ოცნებამ რომ არაფერ შვაში არ არიან, სწორედ მათი დაწინაურებული არის ეს პიროვნება. მას დანიშნეს გენინსპექციის უფროსად შინაგან საქმეთა სამინისტროში, შემდეგ გადმოიყვანეს სუში და ჩააბარეს უწყების ყველაზე მნიშვნელოვანი ნაწილი და მნიშვნელოვანი ბერკეტები. ამან მოიტანა, რა თქმა უნდა, უკუშედეგი, მას გამოცდილება არ ჰქონდა ის, ასე ვთქვათ, არ აღმოჩნდა მზად ამხელა სისტემაში, ამხელი წამყვანი პოზიციების დასაცავად და სწორად ოპერირებისთვის ოპერატიულ ცემა ბევრი მოეთხოვა. რა თქმა უნდა, დიახ, და
Aman gamoițuia sruli colapsi. Am folosit asta și eleva și eu apasot te sambal. Mi-am dat rumen, piradat mi-am ușauia, berutemaze, matșoris, misi sa curatoro, sirpsei, piradi usapt hoeva, kucevši, ahalgaz de vis, matșoris, da, tres, tu sa cartoloși, haos, odhasormuz da, teata si, intravenul, muhmarebeli. Narcotici, s-a sormuz dat, iată, s-a smagiu, ratoria, s-a stormet, el, s-ho, macați, zalian, didi, dam sa hureba, rot, s-a se miușu, s-a se la fel, procesi, da, umartavi, gahades. Saida, ne sahlebi, e smankanebi, e sivcebi, e da, usabutevel, conebi. Ugure, da, to, de s-hvela perica sa gebia, ce tu istu era sa cebi. Competentul, camodzievi, spirobevi, e ca, zalian, beuri, moc, mega moc, ne va romeli, sama, magasa, ai chit, hoaz, da, ghisot. Ivani Shulma, Heli Supleban, Turavic, Vinc Miho, Gadac, Vodile, ai Ahlamochi, Damas, Heli, da, Esu, Chen, Sotha, Shulis, Kamikul, da, Mec, Mehla, Velo, Devo, Damas. Ai zis, Shulma, Kitrebi, Mito, Brom, Polit, Pati, Maria, Ot, Kwa, opoziția, Mrasit, Kwa, Kwen. Nu, e clar, opoziția, Ganshadeba, e clar, nu. Vegavizere, Mito, Brom. Chiar tu s-a zalia na Rasaia Zule. Mito, Brom, nu, e clar, Mito, e clar, opoziția, Mito, Silov, e clar, Ganshadeba, Mito. Ai sulat, sulat, avis relse gada Ihuanos, Gogașvili, da, da, așleva upro, magali tribunis gamohenebit, nu așleva cihezi, zara, zogada tu zahar, în politicul tribunis gamohenebit, magali tu cu ashalero, mi-a dat smuzra obis harisul. Everywhere, da, ichida nu prom, zaprati cu iros, amito. Da, se maga, da, i bine, stau izdruze. Amžemat tu zahar, imitomat se rahat. Apeli nații, da, urmă, ta vis budes. Amžemat opoziția, plasma numai sucumis. Am și întrebat și Gogaș, și zice, mi-am dat seama că e egal să ne bebi opoziția. Tu nu zare, la atemris, statusi, susuagare, absolut, la te zeuro, sap ce amuna garia roz, dar și ignit, la rața, la un gen metru. Rosa s-a martrum, da. Da, euro sap ce rezoluția, este ti, românița, am arătat, am atunci în pistul pirez, ați hades. Polit demnile atu, polit patimile, am arătat, da. Nu este SS Teluba, opoziția Hridan, Rație Hrautki, Tum Sahra Ihlam, iz intrige bida, amanti urebi, Rație Magalitat, Kide Magalitat, Gogașul este emis, Irgul, Treia Leps, nu arăt sa video bida, Chanat Erebi, SS Magalit, Turai Megasa Džaro debata, Mepikro Pro, Sirni Seuro, Alepici Uri, Gamot Zieba, Chatar deba. Ce mi-a zis? Imesuito, Radkone, Amsakicak, Sazgodovri, Magali, Interesia, Geserot, Gat, da, procuratorul este Hridan, Picrop, Alpiciuri, Magali Doneze, Gamodzieba, Chatar deba. Chatar deba, Vinaidan, un plus s-a interesat Gamodzieba. Ce vezi pe tapere, Tershehart? Mogesal, mai bine. Kaiti Shazari, ucațava tehnicuri problema. Kargit, gada videt Gogașvili, temaze, meti sitzhade, procesi, da, trebuie să ne vedem, da, treba tumca, gripica idulo, ekneba, savara udot, ce am vicit, roma, set, teme, psomari, sahamci, pousap, tobi, sam sahur saheba, coincidit, da, ce e jurnalistul. Iradi informații, da, mușa, da, mi-a domnul. Kargit, esca sa gebia, magram echla uprodui, digam, ce e vagoac, ce e. Soso Gogașvili, ma sa sa martro proceset, kva e seti ragața. Cartul ოცნება აკეთებს პრორუსულ ნაბიჯებს და იცით თქვენ რომ თემები და ბოლოდროინდელი მთავარი თემები პოლიტიკური დღის წესრიგის დაპირისპირების საკითხი არის ევროპარლამენტართა გამონათქვამები. Rezoluția საერთოდ ფანტასტიკური rezoluția, დიდი ხანი არ მიუღიათ მეგობარი ქვეყნის მიმართ ესეთი rezoluția და ძალიან თქვენ და შემდეგ განსხვავებული პოზიცია ფრანსო გრიგოს ამ საკითხზე. Ძალიან საინტერესო პროცესი არის. Megoreu, dați cebuli, mep iradat. Elodebi sancțiile, bas, Ivanișule. Mep iradat, ați mimușeau eu. Am tăiat, zicem, da, sau le-am megoreu, tanertat, NATO, tanertat, Eurocașuri, Euram, de nimeni, din Sahem, ți-i post tanertat. Ce unii colegi mei, din act, urat interes tebi, în Sakartolo și din are procese, bit. Arasam, tarobo sectorii, smat, și ori, si ca urida. Sakmis Urșiarian, Rahteva, Sakartolo și Dreamandel, Moțemul Lobași. Situația, Sakma Udurtului, arida, escolaperi. Ca e tata ragaț n-a inat helom nurat, indenat ara adecvatul, n-a bijebi, opoziții zbhridan, gadat mul. Tavic cred boicotit, ce s-a nișnaut, oi l-am vițodit, roar ce unebi ragaț dozit, galda, ramat, gadam scoatit culili, tam mașa, imașiro, ședeg, iar ai sahais, rați cartuli halhis nebai, hoda, rați cartul halh surda. Ce un vițit ro, democratul subțe și mesame vada, lamis utopia are. Mesame voada, ce uzlebelia, titkmit za laufleba, unda ga ihos ragaț naira, ta balanstes isero, democratul procese ardazian des.
Amis magurat, mi-vigat, araformaluri, armoketili, ragaznairat, martvelova, sadat, hiarari, siuce, hiarari, discuția, hiarari, democrația. Patan Davita Zaria, da, de-a ghismet pe tapiretă și ha. Săptămâna celebră perioada arsăbului săptămânii sâmbătă urze. Ce caută te comandă? Hai roșie să sosă textmeti, sosă cu mitzle bismbe bimochta. Mașina stă a patim eschalchida. Mere ismint mașin mizde da teros. Tui to nagmotda da patim eschalchida. Ic dachretilda. Şemek mizmaş tamomavleba taicres. Tavisim şoblis camartleba. Hai paralele schovar credem ce namaşiro. Maduloba. Ic tuisa tuis gasagebia. Gasagebia batoni Grigoli gasems imas rom rezoluția aristorios bizina Ivanișului sancțireba garda uali sakitxia aurora ganxoabulat pikrobs meuke vici batoni Grigolis pozițiebi da dasabutebs isam temas segi jer shevexebi Gogolshvilis ganxadebas ro ai sakartvelo medis prorusuli kharis da ragasa mimartle ekhla sad iqo akamde Da, factura tu ai mai trebuit să rezolvi. Da, იგი პოლიტიკიდან რეალურად გასულია, ფიქრობ მას სანქციები არ შეეხება. ჩემი აზრით, ვინაიდან ახლა, ახლა არ შეიძლება ახლა ადამიანი პოლიტიკაში არ ერეოდეს და მის იგი თუ ქველმოქმედებას ეწევა თუ რაღაცა საშინებს, არ შეიძლება ახლა ადამიანი ამის გულში დასაჯერო ის სიკეთეს აკეთებს ახლა. გასაგებია თქვენი პოზიცია, ერთი კონტრკითხვა მინდა რომ დაგისვათ. პრინციპი რა დი ექიმი, გულის ექიმი ბატონი ხუნდაძე ამბობს ქვეყანას დაუტოვებს. ამბობს რომ დროა გამოვიდეს ბატონი ბიძინა და ახსნას რა კოლუარულ თამაშებში ჩართულს. გასაგები ხუნდაძე ფრასლაპარაკობს აი ოჯახის უახლოესი ადამიანი ვისი პირადი ექიმი. მაგაზეს პასუხი მარა რა თქონდა ახლა ბატონი ბიძინა გადაჭკვიტავს და მისი ადვოკატი ბატონი ვიქტორ კიპიანი ვისაც დიდ პატივისცემა და ვიცნობ აი მათ გადაჭკვიტონ ბატონი ბიძინა რანაბიჯებს გადადგას ახლა არც ხუნდაძის გადასაჭკვეტი და არც რომელიღაც დეპუტატის ხუნდაძის როგორი განცხადებით არ უნდა გადადგას ხო რა თქმა უნდა ერთ პიროვნული მართველობა არა იმიტომ იმიტომ რომ მაგალითად ახლა არის ერთ პიროვნული მართველობა არ არის ერთ პიროვნული მართველობა რატომ მიგაჩნიათ ესე რომ არ არის რა არიცით ახლა მე გეტყვით ახლა ერთ პიროვნული მართველობა იყო შევარნაძის დროს ერთ პიროვნული მართველობა იყო სააკაშვილის დროს და უფრო და ახლა არ არის ერთ პიროვნული ახლა მართლაც გვაქვს უფრო დემოკრატიული პროცესები სადაც ოპოზიცია მაქსიმალურად აი ყველანაირი ანუ სპექტრის ოპოზიცია მაქსიმალურად ჩართულია თავიანთი დამოუკიდებელი მედია საშუალებები, ტელევიზიები, შეხედეთ My Videos რამდენი ტელევიზია და გინ ინტერნეტი ტელევიზია, გინ ისა ტელევიზია. Ანუ პარალელურ რეჟიმში ხედავთ მედიის დევნას, არასასურველი მედიის დევნასაც, ეს უნდა ვაღიაროთ. რა ძანი, პაზო, დევნა იყო, მაშინ თუ იყო, დარბევა და დახურვა და ისა. რამდენად ვებზოდით, ვებზოდით, ვებზოდით მაგ რეჟიმს, მაგის გამო ზუსტად. ეს დევნა არ არის. ო, ესეთი ბევრი გადაცნობა იყო, სისტემური გადაცნობები ნაციონალური მოძრაობის დროს, მაგაში აბსოლუტურად ერთნი ვართ. Махсов харт თქვენ იმ წლებში თქვენი პოზიციებით მეც ჩემ პოზიციებით ქალბატონი ეკაც აქტიურად მუშაობდა ძალიან ძალიან ბევრ მასალას აკეთებს და აშუქებს და ფაქტორის მიესალმე იმას რომ აი მაგალითად ამ ხელსლების პირობებში თქვენ სიმათ დევნა იყო და გამართლით ამ სასამართლოს პირობებში და სააკაშვილის კი საკმაოდ პრეცედენტული განაჩენია და არ მინდოდა უბრალოდ ჩემ საქმეზე ცოტა არა ზოგადად ვისაუბრებ დღეს მე მეორე სასამართლოს შევეხე გამიგეთ ახლა რა არის კი აი მეტი თავისუფლება თითქოს არის მაგრამ როცა საქმე მიდგება ერთი კაცი სიგვინდა და არა უკან მომავალში ამის მომენტში რა თქმა უნდა ცხოვრება ვითარდება დრო მიდის უფრო უკეთესი
გვინდა და პროცესი უფრო უნდა გაიხსნას, უფრო მრავალფეროვანი უნდა გახდეს, ყველას აზრი უნდა ისმოდეს. აგარცოდაც მე ფიქრობ, აი რაღაც ხანახან გვესმის ხოლმე პოლიტიკურ პარტიების გარო, აი რაღაც პროცესების ჩავარდნის გამო იქ ამ სადეპუტატო მანდატს დატოვებენ, იმას დატოვებენ, ამას დატოვებენ, რომ მე იყინონ ერთ პიროვნულ მართლობა, არაფერი ერთ პიროვნულ დაგვიანებულია, უკვე მაგათი ეგმოქმედებები დაგვიანებულია ერთადერთი მიზეზის გამო, ქართულმა ხალხმა ბოიკოტს მხარი დაუჭირა, გამოვიდა ორჯერ რუსთაველი გააოსო, შემდეგ ადგნენ ზვირფასი შარლ მიშელი ჩააყენეს, ასე ვთქვა, ძალიან უხერხულ მდგომარეობაში, ისეთ ხელშეკრულებაზე მოაწერიეს ხელი, რისი შემსრულებლებიც მეორე მხარეს არავინ არ იყო, აბსოლუტურად არავინ არ იყო. შარლ მიშელის დოკუმენტის ირგვლივ, ნუ ეხლა ჩვენ ვნახეთ, რომ ხელისუფლებამ შეასრულა ის პირობები, მაგალითად საკონსტიტუციო ცვლილებები შეიტანა, შემდეგ რომელსაც არ განიხილავენ, საჩვენო კოდექსში ცვლილებები მოხდა. ეხლა მაგალითად 12 პუნქტთან დაკავშირებით, ევროკავშირის წევრთან დაკავშირებით, მე გავეცანი პუნქტებს და საქართველოს პარლამენტს ძალიან სერიოზული პუნქტებია და ძალიან სერიოზულად წინ წაწევს ეს ქვეყანას დემოკრატიას და თავისუფლებას. კომიტეტს სარეკომენდაციო წერილი მიმართეს. გავიდეთ ახლა რეკლამაზე. სასამართლოსთან დაკავშირებით, თუ საინტერესო იქნება მოგახსენებთ. კი ბატონო, რეკლამაზე გავიდე და რეკლამის შემდეგ როგორ ესმის ორივე მხარეს დეოლიგარქიზაცია? გავიდეთ რეკლამაზე. თავარი თემები, საინტერესო სტუმრები და რადიო მსმენელთა მოსაზრებები გადაცემაში დროული დიალოგი ეკას ეხნიაშვილთან ერთად. დაბრუნდი პირდაპირ ეთერში, თქვენ უსმენთ და უყურებთ გადაცემას დროული დიალოგი ეკას ეხნიაშვილთან ერთად და გადაცემის სტუმრები არიან უფლებადამცველი გრიგოლ გაგნიძე და ასევე არასამთავრობო სექტორის არაჩადებას ერთ-ერთი დამფუძნებელი დავით ხარშილაძე. ბატონ დავით, თქვენ ამბობდით, რომ მაქს გოგაშვილის საქმესთან დაკავშირებით ძალიან მნიშვნელოვანი ინფორმაცია გააჟღერეთ, გისმენთ რაზე საუბარი. საქმე ეხება ერთ ქუთაისელ ბიზნესმენს, რომლის შვილიც გოგაშვილის დავალებით მოიტაცეს რიკოთის უღელტეხილზე, $2 მილიონი ქეშად, ასე უხეშად ვიტყვი, მიატანინეს და შემდეგ გამოუშვეს. სახელს დაგვარს არ დავასახელებ. ერთი ძმა, ეს არჩევნებამდე პერიოდია, როცა ის თანამდებობაზე მუშაობს, ხო, თანამდებობაზე როცა მუშაობს ის პერიოდია, მაგრამ სახელს დაგვარს არ დავასახელებ. მითუმეტეს საგამოძიებო უწყებებს და ორგანოებს არ გაუჭირდებათ ამ ყველაფრის გარკვევა. ერთ-ერთი ძმა ეხლა ძალოვანი უწყების თანამშრომელია უკვე. ასე რომ საქმეები ძალიან ბევრია, მეგობრებო, საქმეები ძალიან ბევრია, გამოსაძიებელი და მე არ ამგონია, რომ უახლოესი 15 წლის განმავლობაში გოგაშვილმა თავისუფლება მისცემენ, ალბათ გამოძიება თუ დაინტერესდება, აუცილებლად მისცემენ ჩვენებას. დარწმუნებული ვარ და დარწმუნებული ვარ კიდე ბევრი საქმე, მათ შორის ქუჩაში მომხდარი მკვლელობებიც გაიხსნება. აბსოლუტურად დარწმუნებული ვარ ჩემი პოზიციის სიცხადეში, წყაროსაც 100% ვნდობი. სახელს დაგვარს უბრალოდ ჯერ ამ ეტაპზე ვერ ვიტყვი, იმიტომ რომ თვითონაც იციან ხელისუფლების მაღალ ეშელონებში და ძალოვან უწყებებში შესანიშნავად იციან, რომელ ოჯახს ემაქ საუბარ. შეიძლება იურისტი აბზანდებით, მაგრამ იურიდული სფეროს თემები გესმით ახლა? ანუ ადამიანის გატაცება თუ ეს ხა დიახ, რამოდენიმე საათი თავისუფლება აღუკვეთეს ადამიანს და გაუშვეს ნათესავი, რომ ფული მოეტანა. უმძიმეს დაფარვა იზება კანონით. ანუ თუ ვინმე მიწოდა ის ინფორმაცია, აუცილებლად დროულად უნდა მიაწოდოს, ეხლა თუ მაგალითად თქვენ მე დარწმუნებული ვარ, რომ დაინტერესებიან ამ ყველაფრით და ბოლომდე მივა ეგ საქმეც, ისე როგორც თემირალ მაშანიკაშვილის მიმართ ჩადენილი ამაზრზენი და საშინელი მკვლელობა და პლუს პროვოკაცია ზოგადად ქისტების და პანკისის თემის წინააღმდეგ. ამ თემასთან დაკავშირებით ჩვენ კიდევ გვექნება საუბარი, მაგრამ ეხლა დეოლიგარქიზაციაზე მინდა გკითხოთ. ბატონი გრიგოლი ამბობს, რომ არ არის ოლიგარქი ბიძინა ივანიშვილი, ასაბუთებს, მოდით მოусმინოთ, ვაცადოთ და თქვენი კონტრარგუმენტები ბძანეთ. Ну, ეხლა ოლიგარქი ესეთი ცნება ფაქტურად, მაშინ რო გავყვეთ ბიზნესმენებს მსგავსი ადამიანები შეიძლება ბევრი ნახოთ საქართველოში. ეხლა დეოლიგარქიზაცია ეხლა რაც ევროპარლამენტმა გამოაცხადა, მაშინ მაგალითი გვიჩვენო ჯერ ევროპაში ჩატარდეს და შემდეგ მაგალითი საქართველოში მოგთხოვონ. ეს
Tunca Ucraina și găsește politica și are reuvianism. Este samartuva aici neva. Este samartuva aici neva. Forma rusești să mai joacă pe rusești. Să câte lucruri biuți to. Otrici alicați oligarcate martau da. Bădu șerți zâmbet. Sunt suverte care marcați gavani. Rusești stau gavani bute. Europa jobia. Rusești Europa gviti te vje tu to nai cumen. Am săcet și să mă găli. Și da, și le bună noapte. Și vinme zălian didi activist cone businessmeni romeli certironul gădat cu tine pe psihie asta vertical mișcălșia. Romeli me Europul politica și politica și cu ana și zi. Ara mes arciav zebiu an mare. Ichla Ucraina sponze beuri chance. Es Arestovici. Arestovici vida muzgavsi pira bid beuri chance. Ichla es. Arestovici sair tot arare oligarhi. Administrație suprose a sair tot businessmeni care vara. Nu putem coagula am America și leva mare, are zic oligarhii, romlii, politica și are opoziția și țicau, oligarhii, opoziția și țicau, da, e clar, ese ar și leva romlii, ce magalitate, am, e clar, mașină ucraina, boxe, magalitate, da, ușat, tu ești cu atât, de organizații, da, ara și ce ai uitat samartalit, ara med, martla, da, și am de miguitit, am avut, e clar, rar, e clar. Ai medar, dar nu mulți ca businessmanișuri, sunt sacartul din țară, deci scoală, mas sacartul argis găgeteva. Mi-ar avea mom hreb, tunda, is mai în găgeteva. Ara, nu este, ganz cade pe bicho găgeteva, ca să. A me es izea vizah, zogadat vizah, arts mi-ar avea, mom hreb, sacartul din țară, deci. Da, ca do tehla, ce mă oana. De a gismen, pida pe reter și hart. Dacă mă gândesc la noi, călătorul noi ca mi-e sănătos, pentru că mulți omuri să ai zâni se gama uitară, roit cu un data tuta și așa gândire bivit. Costa dasturi de savit mi-e usos, abezia ne sănu, mișa să a cășu scuerdit, ager pentru că mulți guarani e da, e că gama uitară suramelii a copa savit mi-e usos es pentru că mulți, ca momente de tarestan te zardau cine dat cum am unde magram, este gama bista, este romancana ro imușa uita, e cu de pare bodat batonebo. Aș chem de cum rog agrizel de ba este oba. Arari este gogașul, modit cu atra, ars marșalii Rakasovskia, ars marșalii Quislingia, da ars mitumetes general Simusi Titoro, asa martota, vice polkovnik Ivar. Dite vinimes hare, hai, este, ce nu gonia kide tavisa. Cuvântul este pe locul său de Constantin Paul Sugedafes. Șarșandele litoul lui Dau, misul de vite Europa sau America sau. Da, iru dăm sau de bocul la perioada de când s-a gărgat de deva. Ai cămătă mai tăbui paros. Acroșiem o marat ulah metovis. Alexandre Ebrard, de givi alic bazaris da. Lebedis simbiozis. Casi e gete de Kremlin și al cargat visnu. Kremlin comandatura sme. Ai gete tipajul dat geba mere vin sa idga ixeva. Da vin răsii sau vreți. Ai mere magazii, ce gândiți liat cu un gana, s-o terții ori sit cu dubit hrat, ram muhteba. Imi tot rogete n-am mesnic, gabreze buli Putin, imi mere dau ghenet. Anu, tu în rastava zopt, ucați rava, tu șei leba. Anu, rastava zopt, s-o rămi, ce în rusă, tu au înțuet, da. Gamovați, hazo, se zalea, n-ara seriozul, mi-t gomari, me gobaro. Sunt cire, nacleb, codnas, armo, acest coine, hridan, sacartul, si misi istorie, si misi tweet, hobadobis, da misi zlieri, energie, si saheb, tamuric hulie, getiragața, sacartul, si tavi supali taobi, amugueți, amuzdati, ozdat sametici, scarmaluba, si misi tavi supleba, si daiba, da, arauni arapi reps, sam șoblos, halat, sam șoblos, mitaue, bazda, ucurat rebota, toe, bazda, mitumete, sunt ertan dat solas, amuce muloba, si ruseti, n-am duilat ocupantia, n-am duilat 80%, ce ni ocupire buliaux, mesmis politicuri, pthili, nabijebi, ragat logica, ocnebis, ramude, nimeni, nabijat, șeileba, konoda, i se verogur, ca cașulis, nabijat, magalita, tromelmat, kauhs, nabijat, sankhlivat, ruseti, smosahle, obasro, rusebza, kartulebza, da, mi-am urit contacte, bi ufro, gairma, obibina, test procesi, ca sagebi, absoluturat. Magram arsebos eronuli, hirseba eronuli, taumoqvareoba eronuli pozitsiebi, rasac tsalian bevri kartveli sheetsira, gmertma gvakmaros mskhverpli da ch'kuit azrianat ratsionalurat miuqet protsesi ise ro ჩვენი ქვეყანა გავათავისუფლოთ, დეოკუპაცია მოხდეს და დავიმკვიდროთ ჩვენ იდენტობაში, სადაც 3000 წელი ვართ და ალბათ 7-8000 წელია ამ სივრცეების ნაწილი ვართ, რასაც რეალური დასავლეთი ქვია, რეალური ევროპა ქვია და რეალურად normalul garemoși, schorebis, ganuitareba, cuia, ce-n moțcădit, Constantinopolis, Axenam, Smenelma, da, ce-n moțcădit, Constantinopolis, da, ce-n mismere, Europa, smere, rusul, panjara, nenele, la cuia, mot, ce-am oiția,
დიდი იმედი ქონდათ ქართველ მეფეებს, რომ რუსეთიდან მოახერხებდით ევროპაში შესვლას, მაგრამ ამ ყველაფერმა გამოიღო სამწუხაროდ უკუ შედეგი და ქვეყანა მივიდა იქამდე, სადაც მივიდა. მილიონი ქართველი არის მხოლოდ 224 წლის განმავლობაში დაღუპული რუსულ იმპერიასთან, სხვადასხვა ფორმაციის იმპერიასთან. ეს ბოლშევიკები იქნებოდნენ თუ მეფის რუსეთი მნიშვნელობა არ აქვს, მილიონი ქართველი არის დაღუპული. ეს ხერპლი უყალოდ ვერ ჩაივლის. მე დარწმუნებული ვარო, ქართული საზოგადოება უფრო შეიკრება, უფრო დემოკრატიული გახდება და მივალთ იქამდე, რომ რეალურად გავაღოთ ის სახლის კარები, რაც გვეკუთვნის. აქვს მაგისტრალურ თემას ოლიგარქიზაცია, ბატონმა გრიგოლმა თქვა თავისი მოსაზრებები, უპასუხედავი და შემდეგ ისევ ბატონ გრიგოლს. გასაგებია ბატონ გრიგოლის მოსაზრებები. ბიძინა ივანიშვილი, ჩემი მეზობელი, ასე ვთქვათ, ჩემი რაიონელი არის საჩხერეში, გვერდი-გვერდ სოფელში ვცხოვრობთ. ძალიან უყვარდა ხალხს, სანამ მხოლოდ ქველმოქმედებით, ბიზნესით, აღმშენებლობით იყო დაკავებული და მას შემდეგ, რაც პოლიტიკაში შემოვიდა, მისი სიყვარულის თამასა ძალიან დაბლა არის დაწეული. ამას აქვს ძალიან ბევრი ობიექტური მიზეზი. 10 წელი გავიდა უკვე, რასაც კვირდებოდა, გადმოვიღოთ მისი საარჩევნო დაპირებების კრებული. იქედან ორი ამბავი არ იქნება სრულად შესრულებული და გაკეთებული. მივიღეთ ჩრდილოვანი მართვის რაღაცნაირად ჟარგონზე ვიტყვი ლაითი მოდელი, სადაც არ არის ყოველდღიური ჩხუბი, ხოცვაჟლეტა, მასიურად არ იჭერენ ადამიანებს, მასიურად არ დევნიან მედიას, მაგრამ მივიღეთ ჭაობის ამაგეროთ, სადაც არაფერი არ მოძრაობს, ახალი ინვესტიცია. ეკა ძვირფას როდის გაიგე ბოლოს, რომ დიდი ინვესტიცია გაკეთდა საქართველოში? აი ბატონი გრიგოლი, გაქცემთ ამ თემაზე. მე ისმამდა ეხლა. ფაქტურად ეხლა ბატონი ბიზინა აკეთებდა და აკეთებს, მიუხედავად მასზე შეტევებისა, მაინც აკეთებს. თვითონ აკეთებს. ქველმოქმედებას, დიახ, დიახ, ქველმოქმედებას, დიახ, ნუ ეხლა სააკაშვილის დროსაც აკეთებდა ქველმოქმედებას, მაშინ მარა პოლიტიკურად არ ჩანდა, მარა, ნუ 12 წლის მერე პოლიტიკურადაც გამოჩნდა, როგორც ვიცით და ეხლა და მიუხედავად აიღა დღეს ამ ბოლო წლებში. ეს სანიშნავი გამარჯობა მომიპოვეთ. ბოლო წლებში შეტევებისა, მასზე შეტევებისა, თუნდაც აი ესე ვთქვათ ევროპის რეზოლუციაში ჩანაწერით მიხედი და რაღაცა, იგი მაინც ჩემი ინფორმაციით იგი მაინც არიხებს უკან და მაინც ცდილობს საქართველოს კარგი გააკეთოს, თუ რაიმე მას შეუძლია. ეხლა თქვენაც ძანეთ, იცით რა, ეხლა იდეალური შეიძლება აი 100% დანაპირები შეიძლება ვერ შეასრულო ადამიანმა, მაგრამ რაღაც ბევრი რამე გაკეთდა. მაგრამ ეხლა აი კარგით, დეტალურად განვიხილოთ, ჯერ უბრალოდ შემოვიყვანოთ მსმენელი, გისმენთ პირდაპირ ეთერში ხარ? გამარჯობა, ხაზადმე. აი რამიდოდა ზოგი თქვენი ერთი თვითონ ვცნობ, თითქოს დასავლეთში ნამდვილი დემოკრატია და იქ ფული არ ბატონობდა, ფულის მიხედვით არ ხდება თქვა ხელისუფლებაში ძალისხმა. აბა ერთი შეხედე, ბილ კლინტონი ვინ მოიყვანა, კლინტონების კლანი და იქ ამერიკაში რამდენი გვარია გაბატონებული, რომელიც ქვეყნას მართავდა. ხო, მაგრამ თვითონ ხვალიდებენ ბატონო, ანუ თვითონ არ არიან ისინი გაცხადებულ პოლიტიკაში. ტრამპიც იყო ბიზნესმენი, მაგრამ ღიათ იყო. ბატონო, მომისმინეთ, თქვენ მომისმინეთ ბატონო, მე მესმის, რომ თქვენ აფიქსირებთ თქვენ აზრს, მაგრამ მე გესმის, გეუნდებთ, ჩვენთან სხვა არის ოლიგარქი და იქ სხვა არის, იქ რამოდენმე გვარი ბატონობს ამერიკაში. არა ბატონო, მომისმინეთ, ტრამპი იყო ბიზნესმენი და არის ბიზნესმენი. აქ ჩვენთან ევროპელებს და ამერიკელებს შენიშვნა აქვთ ერთი საკითხის ირგვლივ: ფული რატო აქვსო და რა პოლიტიკურ პროცესებში დახარჯოსო? მაგაზე კი არა აქვთ, რომ პირიქით ჩtildeოვანი, ანუ გასული არის ხელისუფლებიდან და თან მართავს ხელისუფლებასო, თორე ტრამპივით თუ გამოვა ისევ საჯარო პოლიტიკაში, ამის ის სოფლიოში არ არსებობს პრეცედენტი აკრძალვის. ტრამპი გამოვიდა, მაგრამ სხვები რომ ბაიდენზე და იმაზე გეუბნებდა სხვებს და იმედზე. არა, დამფინანსებელი ჩვენთანაც ყველა პარტიაში ღია. კარგით, მადლობა თქვენი აზრის დაფიქსირებისთვის. მე მესმის თქვენი პოზიცია, მადლობა. ანუ აქ საუბარი რაზეა, ბიძინა ივანიშვილი იქნება დათო ხარშილაძე თუ გრიგოლ გაგნიძე, რომელი პარტიაც მოსწონს ლეგიტიმურად, მას აფინანსებს საქართველოს კანონმდებლობა, განსაზღვრავს და ევროპელები ჩვენ მაგას არ გვეუბნებიან, რომ შენ ფავორიტ ჯგუფს არ დაეხმარო ფინანსურად. ეს არა აქვთ, ეს შენიშვნა მათ ბიძინა ივანიშვილთან. ბიძინა ივანიშვილთან მათ აქვთ ერთი ჩtildeოვანი ხასიათის მართლობის შენიშვნა, რომ ან წადი პოლიტიკიდან და მართლა წადი, ან შემოდი პოლიტიკი, ანუ ეს არის პოლიტიკის წესი. მართლა და გამოდი. მაგრამ გასულიაო პოლიტიკიდან, ნუ აგერ მართლა. გასულია და ეხლა წეგანი იმიტომ თქვი უბრალოდ ინერციით, რომ ეხლა ჩემი ინფორმაციით გასულია.
მოწყობილი სამწუხაროდ არ არის პოლიტიკა. რამისა უნდათ რომ ქვეყნიდან წავიდეს, გამიგეთ? ანუ ისეთი ზეწოლა ხდება ფაქტურად, მე ესეთი ახმამჩება. მაგრამ დარწმუნებული მე, ეხლა ქვეყნიდან წავსვლა მართლა არ მინდა, მაგრამ ქვეყნიდან ზო წავიდეს, იქიდანაც ბერს გააკეთებს საქართველოს კარგს. აი მე რასაც კარგს გააკეთებს, მისი და ქართველი ხალხის ცხოვრებისთვის იქნება უკეთესი, მაგრამ დღევანდელ მოცემულობაში გვაქვს ესეთი მოცემულობა, რომ ბატონი ბიძინა ჩვენ და სამწუხაროდ გაექცა თავის მთავარ დაპირებებს, გადაიყვანა თამაში ჩრდილოვან პოლიგონზე, სადაც მეკარეც თვითონ არის, ნახევარმცველის თვითონ არის, სტადიონის მისკუთვნილებაშია, ფედერაციას თვითონ არის და მსაჯის თვითონ არის. აი ეს არის ჩრდილოვანი მართველობის ვერტიკალი. ამაზე მიგვითითებენ ჩვენ, ჩვენი დასავლელი და არამარტო დასავლელი მეგობრები, რომ პროცესი ისე გახსენით. ბატონ ბიზნესს ეუბნებიან, რომ ან შემოდით თამაში და ითამაშეთ კანონიერად, ან თუ გასულიბზანდებით გადით ბოლომდე თამაში. ამაში არის საქმე, მეც აბსოლუტურად არაფერში. მე ვიზიარებ ევროპელებს და ამერიკელებს ამ აღხმებს, იმიტომ რომ ჩვენ პოსტსაბჭოთა სივრცე ვართ და ცალფაზი აზროვნებით არის ნაკვები სამწუხაროდ ჩვენი მენტალობა ამ ბოლშევიკური ოკუპაციის მერე ძალიან დიდი ხანი დაგჭირდა, რომ ცოტა აზრზე მოსულიყავით და ბატონი ბიძინა ჩემი მოსაზრებით ძველი ყაიდის ადამიანი არის. ქართველებს არც მებრძოლებით და არც პატრიოტიში ვერანვერ გჯობს, ვერც ევროპა, ვერც რუსეთი და ვერანვერ გჯობნის, მაგრამ ჩვენ ვერ გვასწავლის ის თუნდაც ისტორიით და ჩვენ აწმყოში ვხედავთ ამას, პოს საბჭოთა საზოგადოება ვართ, სადაც ოლიგარქი მოერგო. კი ბატონო. მოერგო თამაშის წესებს თავისთვის სასარგებლოდ. კი ბატონო, მადლობა. კითხვა დავსვათ, დავსვათ ახალი კითხვა თუ შეიძლება. ნუ მაგას შეგეთახმებით, იმიტომ ეხლა სააკაშვიძესაც ეხმარებოდა ხელისუფლებას და მას უნდა და საქვეყნო ხო კი შეგნობებს კი ბუბიკები და ისინი რა ქვია რა წამალი უყიდა იმას რა ქვია ვანო მერაბიშვილი შინაგან საქმეთა სამინისტროს ვიცით კარგად და დუეჩი სააკაშვილის ხელისუფლებას და ერთად მუშაობდა ბადრი პატარკაციშვილის მოშორებაზე ვი როგორ გამოიყენებს იქ მთავრობა მაგაზე ხა პასუხგებელი მაშინი იყო და მოვა მოვა ეგ დროცა გაიხსნება ეგ კარგით აი ამ ზუთა ნახავ ყველაფერზე ამბობს რომ ადამიანს იკეთებს რაკეთებს სიკეთებს უნდა დავინახოთ არ შეიძლება მარტო მინუსებზე აპელირება დავინახეთ დავინახეთ აგონ არასაკმარისია ეს 2012 ჩვენი წყინვალი გამარჯვება მოიპარეს და ვიღაც ვიგინდარებს ჩააბარეს და საოკუპაციო ძალებს შეეკვრენ. შესუმა ვისაც ექნება ყველა გავიხედოთ გარშემო თბილისში რა ხდება? მოგწონთ თბილისის ქუჩები? ამოცემულობაში მოგწონთ უკვე ქართულად ლაპარაკი? ალაგალაგრო ისმის ქართულად ლაპარაკი, ვისაც არ ეზარება რომ ყველა აქ არის ჩამოსული რუსები განსაკუთრებით? მასიური ხასიათი აქვს უკვე. ვისაც არ ეზარება, მასი არ შეიძლება ეხლა სამხრეთელებიც არიან და აღმოსავლეთ ხალხი და გასაგებია ტურიზმი, ტურიზმია, ტურიზმი. ვერ აუგზალა ადამიანს გადაადგილებას. ხო, არ შეიძლება ახლა ბოქსონს ეხლა მოგწონს ახლა ახლა ჩვენ ვინ გვეკითხება როდესაც რაღაცაცხოვების პოლიტიკას ამ რეგიონში საერთოდ არ ვაწარმოვებ გეოპოლიტიკური საუკეთესო მოკავშირეები რომლებიც არის გეოპოლიტიკური პროცესები შედარებით ნაკლები იყოს ეს არის გეოპოლიტიკური პროცესები რომლებიც ნელ-ნელა დალაგდება და რუსეთის თავის ადგილს დახავს კარგ ჰარცელს შეძლო უკეთე მუშავა იმისთვის რომ საქართველოს კანდიდატის სტატუსი მიიღო ჯერ ნიკოლოზ სამხარაძემ შემდეგ ირაკლი კობახიძემ არის თუ არა ეს ღია შეტევა ევროპაზე ეს არის ძალიან ცუდი ნარატივი, რატომღაც ამ ქართული ოცნების რიგითმა წარმომადგენელმა, ბატონ ბიძინა ივანიშვილის რიგითმა მონებმა, მე ამას პირდაპირ ვიძახი, იმიტომ რომ საკმარისად მეტი საფუძველი მაქვს ამ ყველაფრისთვის, დაიწყეს ევროპის მიმართ ესეთი დამოკიდებულებით საუბარი. ბატონი ხარცელი ძალიან გამოცდილი ძლიერი დიპლომატია, ძალიან მოწესრიგებულად, აზრიანად მიყვებოდა აქ პროცესებს და მე პირადად მადლობის მეტი არაფერი არ მეთქმის, ძალიან ბევრი რამე გააკეთა საქართველოს საკითხის წინ წამოსაწევად. ერთი არის ის, რომ ამ წინწამოწეულ თემებს საკმარისი მხარდაჭერა, ყურადღება არ შეხვდა ხელისუფლების მიმართ და ხელისუფლების მხრიდან და ხელისუფლება მხარი არაუბა მას, თორე რა თქმა უნდა, კიდე მეტის გაკეთება შეიძლებოდა. ჯერ მარტო ევროკავშირის ისეთი მაგარი სოფლის მეურნეობის პროგრამები აქვს და ისეთი მაგარი რაღაცების გაკეთება შეიძლება საქართველოს პროექტებით კეთდება კაცო რასმუსის იგივე გზები. ხო, ეხა რაღაცები შეფერხებული, ძალიან ბევრი რაღაც შეფერხდა, ბევრი პროგრამა რაც რეალურად ქართული ხალხისთვის კეთდებოდა და ქართული ხალხი სარგებლობდა ამ სიკეთეებით, ხო? იმის მაგივრად რომ მაქსიმალურად ჩავერთოთ ამ ჩვენ ევროპელ მეგობრებთან დიდი ხნის მეგობრებთან თან ურთიერთობებში და გავხსნათ პროცესი რომ ქვეყანაში ბევრი ინვესტიცია შემოვიდეს, ბევრი
კეთილი საქმე გაკეთეს ქართველი ხალხისთვის, გადასული არიან უსაგნო პოლემიკაზე. ეს არის არასერიოზული, ამას უკვე დეგნანმა ძალიან შესანიშნავად თქვა, რომ წერილიც კი აწამიკითხია, არც კი წამიკითხია, ის იმდენად სულელა იყო. კი, აწამიკითხავსო. კი ბატონო, გრიგოლი და შემდეგ ისევ. ის დრაზი ხლა, ეს ყველაფერი მაგალითად საელჩოების წარმომადგენლებთან, ასე ვთქვათ, განცხადების გაკეთება, ურთიერთგანცხადების გაკეთება, ეს არის, ეს დემოკრატიული პროცესად მიმაჩნია, ეს არის საჯარო მსჯელობა, ეს ჩემი აზრით. მთავარია რა შედეგს მიიღებს ქვეყანა და რა შედეგს მივიღებთ. ეხლა განცხადებები, ეხლა ნუ ეხლა გავიხსენდე ფაგერ, ეხლა გვარემეს სანამ დააკავებენ განცხად თუ არ მოწონდა ელჩები, ლანძღავდა პირდაპირ. პირდაპირ ლანძღავდა ერთ სიტყვას არიშურებ, ანუ გვარამია, გვარამია თავისი, გვარამის გვამინდა რა. ეს სამხედროანდობის პირი. გვარამის გვამინდა რა. ადამიანი რომელმაც გავრილოს დაუთმო თავისი სავარძელი, რომელიც სავარძელი მედია საშუალება. ერთ-ერთი ეფექტური მედია საშუალება ითვლება მთავარი არქი და იმის დირექტორია გვარამი, გვარამი არ არის რიგითი მოქალაქე და ესე ვთქვა და ხა გავიგე, მაგრამ განცხადებებში იყვნენ ის სახელით არსაუბროს ის ხო ბატონო, საიეს ყოფილი თავმჯდომარეები იქ იყვნენ. ანუ ისე ვთქვა, პარლამენტის თავმჯდომარის მოადგილეები და ისინი ინფორმირებულები იყვნენ და ძალიან ცუდი რომ არ იმოქმედეს, საკადესად და დროზე რომ არ იმოქმედეს, ის პროვოკაცია რომ აღყვეთეს, აღარ რომ აღყვეთეს, ის პროვოკაცია რომელიც გამიზნული იყო არა მარტო რუსების მხრიდან, მათ შორის ქართველების მხრიდანაც. ქართველებმა შეუწყეს. და მე ფიქრობ, ეხლა ეს ყველაფერი ეს დემოკრატიული პროცესები მიმდინარეობს ქვეყანაში, თუნდაც იმ 3-4 პირის ანუ ოცნებიდან გამოკვეთა, გამოსვლა და უფრო თამამი განცხადებების გაკეთება. ეს ფიქრობ დემოკრატიული პროცესები. ეხლა ქვეყანას მე ფიქრობ ეს განცხადებები არ დააზიანებს, უბრალოდ უფრო მეტად მძაფრად აკეთებენ ისინი შენიშნებს და განცხადებებს თუ რაღაცა, ვიდრე მაგალითად თავად პარტია, ჩემი აზრით. რომელიც ცალცალკე არც ერთი არაფერს არ წარმოადგენდა, რომ არა ბიძინა ივანიშვილი და თქვენ ჯერათ, ეხლა ჯერათ ეგრო ეგენი ბიძინა ივანიშვილის გაემიჯნენ რეალურად. ნუ ეხლა მე ჯერ არ მჯერ ამას, ეხლა ეს მეორე ხარისხოვანია, მეორე ხარისხოვანია, მაგრამ მუშაობდი ნაციონალური მოძრაობის დროს და რამოდენიმე მეორე ხარისხოვანია, მაგრამ ძალიან დიდი ფული გაკეთდა ზურტო და ხარისხოვანი და მაშინაც კი ყველაშუბი ხვალე რო ხვალე რო ოცლების პარტია დაუშვათ ზოგადად იძახი რომ გაქრეს ხო ა ბიზნა იმანშვილის იმართ სიმპათიები იქნება მაინც უნდა იყოს კიდევაც მე ძალიან მემადლიერები ჩემ აიქერში გაკეთებინა საქმეებისთვის მემადლიერები ხო არა ნუ ნაწილზე არ გვაქვს ჩვენ დისკუსია ძალიან მემადლიერები ჩემს რაიონში გაკეთებული კეთილი საქმეებისთვის მე თვითონ საჩხერელი ვარ ვიცი რა გადაცემის დრო აღარ დარჩა მაგრამ ეს იმას არნიშნავს საზოგადოება უნდა გადაწყვიტოს როცა საქართველოს ეხება საქმე და ქართველი ხალხის ინტერესებს ხო ჩემ პირადი ემოცია საზოგადოება გადაწყვიტოს გასაგები გასაგებია საქართველოს საზოგადოება 30 წამი გაქვს უნდა გადაწყვიტოს უნდა აწონდაწონოს ვინც ეხა ცდილობს და აკეთებს საქართველოს ისტორიულად ნუ როგორც ამჟამად ასე ისტორიულადაც ის დარჩება ის შენობები ისინი ის უნივერსიტეტები ის საავტყოფები ამ ქვეყანას ხო ხوارს არავინ არ წაიღებს არა ამიტომ სწორად და პრაგმატულად უნდა შეაფასოს გასაგებია მადლობა და დავით ბოლო 30 წამი შენთვის და უნდა დავასრულო მადლობა მადლობა ბატონო ძალიან მოკლედ ვიტყვი ბატონ ბიზნეს მინდა რომ მიმართო ბატონო ბიზნა დაგვიანებული ეს თქვენი ნაბიჯები მათ შორის გოგაშვილის დაჭერა გოგაშვილი 3 წლის უკან იყო დასაჭერი ამ საქმეებზე და რეფორმაცია უნდა გამოგეცხადებინათ რეფორმები და რეფორმები ამის გარეშე არც შანსი არც თქვენ არა გაქვთ არ თქვენ გუნდს არა აქ და ძალიან დიდი მადლობა. უკვე ქართული ხალხი განსაზღვრავს თავად. ბატონო, მადლობა, ძალიან საინტერესო დისკუსია. დისკუსია, დისკუსიის ფორმატი ამოწურულია, დროული დიალოგი იყო ეთერში, გადაცემის სტუმრები იყვნენ დავით ხარშილაძე, არასამთავრობო სექტორი, არაჩადებას ორგანიზაციის ხელმძღვანელი და გრიგოლ გაგნიძე, უფლებადამცველი საინტერესო დისკუსიით. მე მშვიდობებით მსმენელს და მაყურებელს მომავალ შეხვედრამდე. მთავარი თემები, საინტერესო სტუმრები და რადიო მსმენელთა მოსაზრებები გადაცემაში დროული დიალოგი ეკა სეხნიაშვილთან ერთად.